გრძელდება ჩვენი გადაცემები, ჩვენი ფეხბურთი, ისვენებენ ყველგან, ხომ? ყველა ჩემპიონატებში ერთი, ორი თვის განმავლობაში, მაინც აგერ ჩვენ ჩემპიონატშიც პაუზა გამოცხადებული და აგერ იტალიის, ესპანეთის ჩემპიონატებთან ერთად განახლდება 14-13 აგვისტოს. Midean ისეთ სახელმწიფოებში, სადაც ყველაფერი რიგზეა, მაგრამ შეიძლება გუნდები არ იყოს მოწინააღმდეგე, ძალიან რთული. კი ბატონო. ხო, ამიტომ ასეთ პერიოდში სადღაც ჩვენი გუნდებისთვის, ახლა მაგალითად რომელიც ევროპაზე იყვნენ გასული, ან კიდე აქვენ რამე პერსპექტივა მომავალში, რომ ამ პერიოდში სადღაც მეტი ამხანაგური თამაშები კაი კლუბებთან და ალბათ თეორიული მეცადინებებიც სჭირდებათ ბიჭებს, რომ აი იმ შეცდომებზე იმუშაონ და გამოსწორდეს უკვე სამომავლოდ, რაც დაშვებული იქნა, ხო, ასტუნებითი. ხომ არა, ჭი რა რიცი მაგ თეორიული მეცადინება და პრაქტიკული მეცადინებაში ასაკურელია სასტორია საჭირო. Მე გადავხრიდი მხოლოდ და მხოლოდ პრაქტიკულისკენ ახლა. აი დავაყენებდი თვითონ ფეხბურთელს და ილია დათუნაშვილებს მოვაწყობებინებდი კუთხულს, რომ ესე იგი ამ ოთხმა გუნდმა რამდენი თამაში ითამაშეს, ვისაც სულს დაითვალოს ახლა, მაგრამ ერთი ნორმალური კუთხური ვერ ჩამოაწოდეს. ხომ არა, შენ ახლა კარგია, შენ სხვანაირად თქვი, კაი, რომ პრაქტიკულად გადევიყვანო. სიცხვილი პრაქტიკულზე, მაგრამ 21 საუკუნეში რომ არც ერთი გუნდის არცერთმა ფეხბურთელმა კუთხურის მოწოდება არ იციან, კაცო, კუთხურის იციან და ჯარიმის, მაგრამ რალის მოწოდება ისწავლე, ეს თუ როგორ არის. არა, აჭი რა იცი, აი პრაქტიკულზე რო აღიარე, ხო, მე შეხედე რა ხდება, არსებობს ვარიანტი, აი პრაქტიკულის ტრენერები, ჩნელები ამუშავებენ პრაქტიკულად ფეხბურთელებს გამუშავებენ ჩვენ, მაგრამ და მწვრთნელებს აღარ ამუშავებს თეორიულად. ხო, და მამის ვინ არ უნდა დაამუშავოთ? კი, როგორ არა, მაგრამ შეხედე მე რა არა მარტო აქედა. შენ იცი რომ ჩვენ მაგალითად ესე იგი სპეციალისტები, ჩნელები ვინც ვიყავით, ხო, პრაქტიკაზე უფრო მეტ ყურადღებას ვაძლევთ, მაგრამ შეხედე ხდება, რომ ერთ წელიწადში მაგალითად უკვე რომელიმე იცი, აი პრაქტიკული კი არა, აი რომელიმე პიროვნება, რომელსაც შეუძლია თეორიულად გამოცადინოს, თეორიულად მოგიტანოს, იცი, აი ბევრი დიდი გაისარგებლობა მოაქვს, როდესაც აი მე პრაქტიკულად მუშაობ და შენ თეორიულად შეგიძლია ერთ წელიწადში იგი გააკეთო, მე რაც მაგალითად 15 წლის განმავლობაში მუშაობ ამ პრაქტიკაზე. მე მაგრამ შეკითხვა, თეორიული მეცადინეობა სჭირდება იმას, რომ ძველი უნდა ახლო ძებთან იდგეს. ასაკვირელია, თეორიული უნდა უთხრა, ბერჯენ უნდა უთხრა, გეორ შეცდომა დაუჭირო, მაგრამ პრაქტიკული მაინც პრაქტიკული, მე პრაქტიკულად მაინც ისე ვერ ვიქცევა. ა ხო და რა არის თეორია? მაგი მაშინ ესეთი ფეხბურთელი არ უნდა ყავდეს გუნდში, თუ თეორია და პრაქტიკაში რამოდენიმეჯერ იტყვი და ის ვერ გებულოს, ის მაგი ვერ ყოფილა მაშინ საფეხბურთო კაცი. მაგრამ აქ რა ხდება, იცი, კიდე არის მეორე მხარე, როდესაც ეხლანდელი პერიოდი რო არის, ეხლა ძალიან ბევრი ფეხბურთელები მოდიან ახლები, ხო, ამ პერიოდში და მოდიან და ახალგაზრდები მოყავთ კიდე, ხო? აქ არის კიდე ერთი ნიუანსი, რომ შენ უნდა ახალგაზრდები და ფეხბურთელები, რომელიც უკვე პრაქტიკულად დიდი ხანია არიან გუნდში,
Aici amati varjishe bi, rugul unde gaierti anu, vitei ro. Aici acel gazdus, magalitat beti geac, variante geac da. Urcemniat, rodesat, met agresivula da, fizicurat met samusher. Aici acel gazde mi romodia. Magdam, ica da tota veterane biarien, ic midis uca mushoba satamasho procedurese. Vitei ro sul sesuliarien, tehnica ze sul sesuliarien, tactica ze. Aici da, ai am să sorși, xandacar, își da cu rebutunda imușa, obținel marom, ertmaneti să argade ecido, îți imitorome. Proșe vida mama te-a dus. Da, așa e de baro, aici. Ai robot sterg dale unde vida. Da, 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 îți ro, așa e de baro, magaș, dan își ati să sorși unde imitorome, așa că de magali dat, uprometi fizica da, uprometi sistra, uprometi mascatul, zola, am gheț, uprometi amitom, ac, saipto, ena, unde gamunaho. Cunelma, mato cunelma care era, ei că vinzări, ștabi, sapsunelul da, tu gînda, tabrobus prida națoro, es, șurianu bada, etmonet, tan, pai croba, ro, ei fost nardi profesionali, am profesionali, am întom. Ai în club și s-a dat cu Ronaldo Armuț de ba. Didi Albatoba, îmi se rog, ahal gaz de tânăr, Ronaldo, aie, ce ai zis eu? Uza tot ce nu ești scăpat, ok? Ho, ho da. Așa da, să arăți dis. Arăți. Rol de unde scuă colupși? Gânda să o să da. Da, când a surce veniți. Da, îți treba. Vitom undat. Aie, mă gream. Am dros accent. Spălăze mete. Să câte vin mai în sus. Uza vitez să arabeți. Aie, Icari, e câte variante. Icari, e câte variante. Romelit Mihat, Ucue, Pirul Nebebe, Romelit, Sibzit Gasebulia, Moidan, Zetvini, Cavi, Desra, Lisa, Sporting și Agar, Suarez, Adgadat, Avido, Uruguay, Hakan, Ic Diaci, Ceaeria, Misicoli, Ahara, Stavi, Arapis, Italia și Stavlob, da, Merenu, Sac, Holandia. De Didi, da, Pirtezia, Ica, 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 da, Bolos, da, Bolos, Samșo, Bolos, Mindo, Mara, aici roi ce de roi, zan, zidiri, datul trebuie, acela, tam pe munci, pe munci, da, și crede, mi-i prometi, imateva, tamașe bis, raodenova, da, amitom, odăciune de ce spirul neva, da, odată cu se slabde, vigiliu mihua, e ic, are reacții nuanse, vise, tirome, gator muzeu, slova neva, Odrăuba și gator muzeu, smere, halkișen și miciovulia, ca și scureba, sunt liderova, da, e la momenti, dgeba, bolo, bolo, rău, da, rasizam. E slovo nebo, ver argișovs. Și trebuie să se vera forțe, nu? Da, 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 da. Teoria, biciulebian, transfer, bici, hteva, magram, erti, zalian, ucnauri, ambavi, ai umahlesi, doni, ai top transfer, bici, ucnauri, ase darkva, sai ragatsenat quratqeba da bibivakcie rom 80-90% su afroamerikelebi arian. Su kikikiniani an aseti tataubuchka biçebi. Magalitad Fofana, romelis ari Leicesteris mtsveli, Chelsea-m sheizleba iqidos saatot sarekordo tanhat 100 milion euro. O, nu e ca... Cum ți armoidginet? Ra tendenția are să ne mai drogă? E ca ce s-au varit, s-a savuru, ai ținut, imdenat, ai ținut, ai puli, Obama Yangi, da, Sarakuia, de pai, ertat gașeba unde Barcelona, smagari, tat. O, mă, suai e schalhi, tavari are, ai ținut, ai ținut, ai ținut, ai ținut, ai ținut, Didi Pultanul Tirtoba. Da, Didi Pultanul Tirtoba. Acum, tam se vorbi, echide, maștabi schalhi iz debia, namastaneta, temitorum, este, am, ici, da, și asta. Multi jazz se mzgau. Da, ici, ca imitorum. Bolo, bolo, argau pastes, ici, argau pastes, spulți.
e cu o mită rog milioane pentru așa, mama, o milioane. Roșia și gândea. Ați mari, ești ți-l speră? Ien cinuri ienebit შეიძლება იყოს ტრანსფერი და არ ამინდა ეს ნატუდა რაღაც ვარი უნდა იყოს თუ არა ისე ხო ხედავთ როგორ მიდის ისე ებძიან ერთმანეთს ეს მილიონერები რო ის ფიდულობენ ისე ებძიან ერთმანეთს რომ იხდიან რა ფულს დაიღა ანუ პესეჟეს ვარიანტი ევიღოთ ხო ხედავთ სამი ისეთი ბაფე დაიტოს მაგრამ იცით რომ არის აი ამისი რა თქმა უნდა 1% ეს მიზერული ალბათობა არის. ალბათ მაინც რაღაც ძალები თან დაინტერესებული უნდა იყვნენ მესი და რონალდო ერთ კლუბში რომ აღმოჩნდნენ, ხომ? ერთი წელი მაინც ერთად ითამაშოთ და აი ასეთი კლუბი რაღაცა 0.0000 რაღაცა პროცენტით შეიძლება ბარსელონა. მასეთ რაღაცა სხვა კლუბზე საუბარი არ არის, იმიტომ რომ თითქოს მესის გადაბირება სულს ბარსელონას. ხო, მაგრამ იქ წვალანება არის უკვე და 100 ადვილად აღიგულობა ეგ ამბები. აა, რეცი, მაგი იცით რას გეტყვით. აი ეს ორი კაცი ერთად, ერთ კლუბში რო აღმოჩნდეს, მარტო რეკლამიდან იმდენი ფული შემოვა იმ კლუბს, სულ რო გავარდეს, არა, სად უნდა გავარდეს, მაგრამ აი ჩემპიონი რო ვერ გახდეს, თქვათ. არა, ნუ ხარ ბარსელონაში. მესი და რონალდოს ვარიანტი როგორია, იცი? მაგი კონდა პელე და მარადონას აღიერება. არა, იცი, აი ამერიკის ფეხბურთში მიდიან ესეთები და აგერ კიდე შეიძლება ისეთ კლუბ ისეთ სახელმწიფოში წავიდნენ, სადაც აი ამათი რეკლამით ახალგაზრდობას მერე მოიმხრობენ. აი ეგ ამიტომ არაბეთში, აი არაბეთში მიტოა დიდი ფული და იხდიან ასეთ ფეხბურთელებში რა. ეხლა ძალიან ბევრს გასწავლის მესი და რონალდო ახალგაზრდობას და იქვე სადაც ცოტა დაბალ დონეზეა ფეხბურთი, ბევრ ტექნიკას, ბევრ ტაქტიკას, მომზადებას, პროფესიონალიზმს გასწავლის, მაგრამ ის რონალდო და ის მესი, რომელიც ლიდერი იყვნენ, ევროპის ნომერ პირველი ფეხბურთელებად დრო ითვლებოდნენ, ისინი აღარ იქნებიან და სულ მიდის უკვე უკან. მაგრამ ხო ის სტორსაკეთებენ ის გულიანი ხალხი რომელიც ახალგაზრდა რონალდო რო წავლენ არ ვიცი ნაი ხალანს როგორ უნდა უყურო იმის ადგილზე მე უბრალოდ სადგინახია აი მაგალითად გამომიდა ხდება იცი გამჭირდება რა ბიჭო ხო გადა იმდენად ახლა მოდი ევიღო ჩვენ ბიჭო ქართულ ფეხბურთში ახლა ხო გამოჩნდა ერთი ვარსკვლავი მაგავით სამი წელი გამოჩნდა მეორე ვარსკვლავი გამოჩნდა კიდევ ესე იგი ვარსკვლავების გამოჩენაში ღმერთი გვეხმარება სად ვის რა მიჩნეს ეთხობა ოსტორია მაგრამ ამიტომ ეხა შენ ახლა აქ რომ მაგალითად მესი და რონალდო ჩამოიყვანო საქართველოში და თბილისის დინამოში იყიდო ხო იმდენ დიდ სიმდიდრეს შემეიტანენ იმდენ დიდ ბათუმის დინამოში მე თბილისი არა ორივე ერთად რო იყოს თუ მინდა თუ მინდა თბილისის დინამოში 2-3 თვეზე მეც ვერ გაჩერდება და გაყიდი ბიჭო ნუ ეს სამი თვე მაგეთან მუშაობა იცი რა ნიშნავს უკვე რამდენიმე სასწავლის ისეთი გუნდი მაინც თქვით ცოტა დიდ ხანს რო გაჩერდება ხო მაგრამ მაგეთ სამურთალო ამ გონის დიდი გაჩნია რა თანაც გადაუხდი და ეხა ერთი თითო წელი მაგების ატანა შეიძლება უკვე ისეთ მონაბაში არის. იმიტომ რომ ჩვენ აი ჩვენი პერიოდი მაგალითად ხო ჩვენი საბჭოთა კავშირის პერიოდი ისეთი იყო რომ რაც უნდა კიდე მაგარი ყოფილიყავი ყველაზე 32 წელს როგორ ხდებოდი უნდა წასულიყავი მაქსიმუმი აი და ისეთი ფეხბურთელები უყურებდით ჩვენი იმითი აი რა ჩვენი თავობა მიშამეს ხის ლავომეტრეველი გივიჩოხელი იქ ამანტყობებით აი და ისეთი ფეხბურთელები ისეთი შოტაიამაი ბიჭო ისეთი ფეხბურთელებს უშობდნენ და მიდიოდნენ რომ უკვე შენ თვითონ ემზადებოდი ამისთვის რომ ბიჭო იქნება მივაღწიო 31 წლამდე 30 წლამდე და მე რე კარგად იყვნენ გესმის მე ინიშნებოდნენ სხვა კანამდე ხო მერე ბოლოს იცი, მერე ბოლოს ლანჩხუთის გურიამ გააკეთა ერთი მაგარი ნაბიჯი რა, ეთქვა იგი გეოგრაფი და შალიკო გაგაბაძემ რომ
აი ყველა დინამოდან წასული ფეხბურთელები მაგალითად, ხო, დინამოდან წასული ფეხბურთელები მიდიოდნენ, ხო, და კიდე ბოლოს მერე მაგალითად იყო კიდე ქუთაისის Торპედო. და ქუთაისის Торპედო არ მანუჩარაც, ურთალი რაღაცა შვედურმა კლუბმა აიღო მაგალითად, რამას შენგელია მგონი 18-29 წლამდე ითამაშა, ბოლოს იქ დაამთავრა კარიერა. Ragazzo șo e dure clubi ico. Ecam goni ați arsebos. Ho, nu e ca principiu ich. Ara, nu nu ce mai ehla, magalitat simdidre, imis garda ro buneba gvarzlebs da climatic vaki kai kide qualaze meti eterti udidesi, udidesi sizlire ico is ro ჩვენ ძალიან ძლიერი მაგარი მწვლელები ეჩამოდიოდნენ საფტაკავშირის პიროვნებები, რომელიც გაიგე, რომელსაც ჰქონდათ გზა, იცი რა, აი მოსკოვის რამოდენიმე მწვლელს ჰქონდა გზა, მიდიოდნენ, უშობდნენ მსოფლიო პირველობებზე, უშობდნენ ევროპაზე, ოლიმპიურ თამაშებზე, იყვნენ ჩართული ამ დიდ ფეხბურთში და იქიდან ჩამოდიოდნენ იაკუშინი, კაჩალინი, ესენი, ვინც უკვე ნაკრების ტრენერები, მერე მასლოვი, მერე თუგინ ლავანოვსკი და ახალკაციც და ხო მერე უშოვდნენ, ხუთი კაცზე გაუშვენ, ლავანოვსკიც იყო, ესკობიც იყო, ახალკაციც იყო, ეგეთი ჯგუფებს აკეთებდნენ და უშოვდნენ და აი ახლა მაგალითად წარმოიდგინე შენ რომ ახლა რომ მსოფლიო პირველობა იქნება და ჩვენი მაგალითად აქ ეს 5-დან 4 ხუთეულის კარგი მწვლელები ვინც არიან, გაიგე? აი ეს დაიმსახურეთ თქვენ და წადით და უყურეთ და ჩამოგვიტანეთ და რო ჩამოვალენ აქ კიდე უნდა დაძნენ და ხალხთან ილაპარაკონ, რა დაინახეს რა პლუსები არა არის, გაიგე? ეგ საუბარი უნდა იყოს და აქ მწვლელიც იზრდება. აიგე, ამაში უკვე ფეხბურთელებიც ერთვებიან, გაიგე, ამ დინებაში. და ეს ყველაფერი მიდის დიდი ფეხბურთის დინებისკენ, დინაბზისკენ, ხო? და ამიტომ ეხა რა გინდა, თუ დიდი ფეხბურთი გინდა, უნდა იმავსდროულად ახლა თბილისის დინამოშიც კიდე დიდი კითხვის ნიშანია. მინარია თუ ფიფა მიდის, პრეზიდენტი მიდის, გუნდი იყიდება, უკვე დიდი კითხვის ნიშანია ამ პერიოდში გეიყიდება, არ გეიყიდება, იყიდიან, არ იყიდიან, ვინ მოვა, ვინცავა, იგი ამ პერიოდში არ დინებადან არ მოვარდნენ. იგი იმიტომ რომ როდესაც იცის რომ ფეხბურთელმა უიმე გუნდი იყიდება და მოასწრო სადმე წევიდე. იგი ამის სიტუაციაში, ამ ყოფნის სიტუაციაში ახლა ბათუმის დინამოს ფსიქოლოგიას, იგი როდესაც მოგებული თამაშიდან, აი უკვე აღორძინებული და ბუკეტით მოსული ფეხბურთში და ერთი პატარა ნიუანსით გასულიყვნენ იქა და ლეხი ხო არც იქნებოდა ბათუმის დინამოსის. ხო, არა, ასე წარმოიდგინე რომ იქ უკვე ძალიან დიდი ფსიქოლოგიურმა ფაქტორმა უნდა იმუშაოს თავის მწვლელებთან, საბჭოსთან ერთად და აქ სინამდვილეში დიდი როლს ითამაშებს კიდე ერთი ვინმე პიროვნება, რომელიც გამოჩნდება, ვინც ფსიქოლოგიასთან ახლოს არის. აიგე, რომ აი მაგალითად ეს არც უნდა შეიმჩნიო. აიგე, რომ მაგალითად წევიდა მეკარე, წევიდა ფეხბურთელი, ადიან, ვინ მოდის, ვინ მიდის, აიგე, ისე უნდა დაეთხოს. ა, ო, ისე უნდა იმას ქნას ეს ყველაფერი შეაპარო გუნდს და ფეხბურთელებს, რომ იყოს ის აი რაც ახლა ბათუმის დინამოში შეამჩნევთ იმდენად ეს მითუმეტეს ეს კვარაცხელია რო იყო იქ, აი და უკვე კაი შეტევა იყო დავითაშვილიდან მაგისგან, ხო? ეხლა ერთი ამოვარდა, ვაი თუ კიდე ეგერ მეკარე ამოვარდა, ეხლა კიდე ვინ მოვა მის ადგილას, რა მოვა, უკეთესი იქნება, ნაკლესი სინაკლები იქნება და შეთამაშებაც კიდე, რაიმე შეთამაშებაც, აგერ შეთამაშებული ასე რაღაც წინწაწევისკენ მოსული ფეხბურთელებმა და ეს ბათუმის დინამოს თამაშებმა რაღაც სტიმული მიცა. იცი სტიმული მიცა და კიდე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ეხლა
იმ ფსიქოლოგიურ ფაქტორს რას გააკეთებ შენი ნაკრები? Რა თამაშებს აჩვენებს? მერტვან უკნას რომ ეს ავადმყოფობა რაც კლუბებს დაემართა. აი შეეპაროს ნაკრებს. გამორიცხული. ხო, გამორიცხულია. მერტვან უკა, მაგრამ ძალიან მნიშვნელობა აქვს საკუთარ კედლებში. მაინც უნდა შევახსენოთ. კი. შევახსენოთ, მაინც უნდა შევახსენოთ, რომ ეს ხა მაგისტმა არ უნდა ეგ კუთხურზე სადააყენოს ფეხბურთელი და მეკარე კიდე საიდან გოუშავს ბურთი და ეგეთ თეორიული მაცადინები არ აკლიანდა და მაინც ნაკრების დონე აგერ კლუბში ხარ, აგერ ნაკრებში მოდიხარ, აქ ყოველთვის აკეთებ. მაგრამ იმ კლუბის ფეხბურთელები არიან ნაკრებში მე. ხო, ნუ ეხლა როგორც არის. ხო, მაგრამ ხო მოდიან კიდე ევროპიდანაც. ისე როგორც სექტემბერი გველის დახუნძული ხო, აგერ ევრობასკეტის თამაშები, საქართველოს ნაკრების ფეხბურთში ორი თამაში. აი ესეთი დაძაბული გრაფიკი გულშემატკივრებისთვის რა თქმა უნდა ძალიან სასიამოვნოა. ხო, მთავარია რომ ყველგან ივაშკაცოს ჩვენმა ქვეყანა გულშემატკივრები აქ ავართ. ხო, ახლა გულშემატკივრებთან კიდე რა არის, იცი რომ აი ძალიან გამოჩნდა კიდე ჩვენ აი ევროპაზე თამაშებში რომ ბიჭო მოწინააღმდეგეების ცოდნა. აი ყველა შენი მოწინააღმდეგეს ცოდნა დღეს 4-5-6 კაცია სამსნელო შტაბში, ხო? მაგრამ უნდა ეს იმდენად ყველაფერი უნდა ჩამოდიოდეს დაზვერვით, იმდენად ყველაფერი, რომ კუთხურს ვინ ატრიალებს და ჯარებას ვინ ურტყამს და სტანდარტულებში ვინაა ძლიერი, თავის ვითამაშობს კარგად, სისუსტესა და აქ გაიგებ პრესინგი ვით თამაშობენ, ასთან ეს ყველაფერი უნდა იდვეს ნებისმიერ კლუბზე. ყველაზე თავისი ძლიერი მხარეები და სუსტი მხარეებზე უნდა მიდიოდეს აი ეს ძველთა შტაბის თეორიულად გაიგე გადმოცემა მერე პრაქტიკაზე. ამიტომ უკვე ხა ჩვენ ეს ამხელა შეცდომა ეს მაგრად უნდა გამევიყენოთ რომ მერტვან უკნას ასეთი რამე რომელიმე ჩვენ კლუბს დაემართოს და იქ ეგ ანალიზი არ იყოს გარჩეული. ამიტომ ეხლა ყველაფერი მიდის მაინც უკვე ნაკრებისკენ. რა თქმა უნდა. და ამიტომ ნაკრების ცნელთა შტაბს ექნებათ უკვე თეორიაზე მაცადინოები რომ ნახეთ რა დაემართა ჩვენ კლუბებს, რატო ცვირიაციენ, ეგონათ რომ ყველაფერი რიგზეა ქართულ ფეხბურთში და იმდენად იცი, აი მოთავდა სეზონი და იწყება სეზონი. ახალ სეზონში ახალი ფეხბურთელები მოდის. გაიგე, გუნდები ხალისტებიან. აიგე, ვინ რას მატებს, ვინ რას აკლებს. აიგე, კარლო ანჩელოტიმ თქვა, რომ ყველა ტიტული უნდა მოვიგო წელზე. ესე ძალიან საინტერესოა, რა გზით აპირებს ამის გაკეთება. ხო, ხედავ, შენ მე გეტყვი. მე გეტყვი რა გზით აკეთებს. იმ გზით აკეთებს, რომ რა გზითაც ჩარშან. ხო, აი რაც არისო უძლიერესი გუნდი. ხო, მაგრამ აი უძლიერესი რო არისო და შეიძლება დიდი ვარსკვლავები ესეს უფრო ყავდა. აი უფრო, მაგრამ შეხედებ ამან ყველაზე მთავარი რაც გააკეთა. გაიგე? ესე იგი, ჯერერტი დაცვას და თავდასხმას აი აერთიანებს თანაბრად. გესმის? არა, რომ აი კინა თუ არა პირველდაური თამაშობთ. კი იძახიან, მაგრამ ყოველგან ჩანდა რომ იმის მიხედვით თამაშობდა როგორც საჭი. ხო, და შიგ და შიგ უფრო დაცვიდანაც კიდე მეორე ნომრად. იცი, აი მადრიდის რეალის თამაში საერთოდ გაუცებას იწევს აი ეს გადართვის უნარი. ერთი სათამაშო სქემიდან მეორეზე. ოჰ, ოჰ, სტოპ. ლივერპული ვერ ეწეოდა ამაში. ლივერპულმა ვერაფერი ვერ შეთავაზა. მაგ თავარი არის ლივერპული კი არა, მაგ თავარი აქვს ცნობების სტრატეგია და ცნობების სიბძნე. აი შენ დღეს ყველაზე ბრძენი ეს არის ანჯელოტი. ხო, ნუ რატო ხო თქვით, რატო გაერთიანებული აქვს ბევრი რამე და შენ ეხა ისეთ რამე შეეხე რომ აი ტაქტიკიდან ტაქტიკაზე გადასვლა თითეული ჩვენი მაგალითად აი ჩემპიონატის ძნელი ვალდებულია გაიგე დაგვანახოს ჩვენ რომ შენ ამაში უკვე ზიხარ ამ ფაქტორში. ახლა ადრე იყო 4-2-4-ს თამაშობდა 5 წელი გუნდები.
Ai acela cu tămâși, îți tactica. Că e așa e că rodiș unda îi tămâșo pressingi. Săi tot pressingi tămâși. Magali tot Brazilele bi pressings ar tămâșo de dato. Îmi doar ucraineni. Acela hokis. Îmi doar magali. Îmi doar Brazilele. Simtenat tehnica da tactica și tactica și. Am asigurat ucraineni de Brazilii este săptămâna avșeris năcrebi stâma să te scrie să te cunoști domnul. Să ce bi dai mare. Magali. Ce ne ed ma. Mungi bi. Aici aici. Zalian zalian ca cabezine. Mamușine și ascunde. Ce ne vedeți imași sai ci da imași momcera rezo acțiunea o reps la paracom rașia să cum că e greu de imase ai guenti ce rosis is reps la paracom să scot ara ara men agitare ras coecio cartoleba me igones 4-2-4 o magio brazilileba me igones vara da ceru sau bari konda chen mira a titkos moigone so vito chen moigone da chen rogor tkit ici ro chen tkit ro pirveli vinc sakartveloshi chameigo იყო ჟორდანია მაგი და 4-2-4 ქუთაისში რო ჩამოვიდა ეგე მაგალი იმასკნა დააკენა ამათ გონიათ რომ 4-2-4 ტაქტიკა ზევლაპარაკოთ ტაქტიკა ერთია როდესაც მეიგონე 4-2-4 როგორ დადგენ მაგრამ როგორ უნდა ითამაშონ ეგე ამას ამის აზრი არა ახლა იმან ვინც მე სპორება მე ის კი არ უთხარი რომ 4-4-4-2 ჩვენ მევიგეთ ჩვენ აკენი თითი ჩვენ ყავდა ისეთი ცნელები მე იაკუშინი კაჩალინი რო შემოვიდნენ ესენი და ჟორდანიები რომელიც 4-2-4 4-2-4 თამაშობენ ხანდახან სამი ცენტრალური სამი დამცველი და ერთი იმითი ან მაგალითად 4 ზონაში ან პერსონალკა ან გაიგე და ეს ყველაფერი შეტევაში ფლანგებიდან როგორ იმიდან ცენტრალური თავდასხმელი წინ დაწეული უკან დაწეული თუ მოძრაობა აი 4-2-4-ის ტაქტიკაში ამას გვიხსნიდნენ ეს უთხარი მე თვარა ჩვენ მე ვიგონით 4-2-4 კი არა ეს 4-2-2 და 4-2-4 4-4-3 რა მომენტში სად რა უნდა გამეიყენო ეგ იცოდა ჟორდანიამ და იაკუშინმა და იმან და იმან გვასწავლა ჩვენ და ჩვენ ეს გამოგეცით თქვენ და ეს ამიტომ ეს უნდა მიიღოთ ისე კი არა რომ ჩვენი მოგონილია 4-2-4 ახლა განერგილი ქართულ ფეხბურთში. ხო, ნუ ეს ტაქტიკა, ახლა დღეს სამი ცენტრალური თამაში დრო თამაშობ, ხო? სამი ცენტრალური თამაში აქ 6-7 ის იმხელა საიდუმლოობა. კაიგე რომ ის თუ ტრენერმა რა გიხსნა, სამი ცენტრალური ფლანგებზე რასაკეთებს ახლო ძელთან საღდენი რასაკეთებს, კაიგე, შეტევაში რამდენი მიდის, ვინც ვლის ერთმანეთს, კაიგე, ფლანგებზე და ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ ქართველებმა მეიგონენ სამი ცენტრალური დამცველი თამაში თქვა. კაიგე, ეს არის რომ პირიქით, როდესაც ცნელი და კიდე ამ შენ მუშაობაში, ამ ცნელობის მუშაობაში, შენ შემოიტან სიახლეს, შენ გუნჩი ის რაც მას თამაშებში ხადახან 3-4 თამაში, 5 თამაში გამოგადგება, სანამ გაგიგებენ ექსაიდუმლეობა რო შეაგდე შენ გუნჩი. აი ამაზია, აჩი შეცული, რასაც ანჩელოტი. აშკურველია, რასაც ანჩელოტი აკეთებს და რა უნდა რასაც ბოლომდე გვარდიოლა ვერ აკეთებს და უკვე რამდენად გამიშდა ლივერპულის და მანჩესტერ სიტის თამაში. იმიტომ რომ ანჩელოტის ბიჭო უფრო მეტი პრაქტიკა კიდე და მაგარი პროფესიონალი კაცია და მაგარი თავდადებული კაცია ისეთი რომელიც სადაც წევდა ყველგან შეაკ სელექციაც არ ეშლება ხანდახან ისეთ ვიღაცას გამოგიჩენს აგერ რომ ვითომ არაფერი არაა მაგრამ მე თამაშებში და თამაშებში მადრიდის რეალში კამავინგა მაგალითად ესეც კიკინებიანი ფეხბურთელი ხო ნუ ხო ახლა კიკინებიანი ძაღლი შე კიკინებს სუეგეთები არიან ახლა ვინც ამინს ქმნიან და შემიძლია შევადგინო 11 კაცისგან სიმბოლური ნაკრები იქ სადაც სულ ყველა კიკინიანი იქნება და ნებისმიერ ბუჩობიათ მაგალითად იქ არის სენტ მაქსიმენი ნიუკასლშია ის იტყვის კიდე თავის სიტყვას. ხო, მაგრამ იქნება უფრო კარგი არის ეგ კი, მაგრამ კაცმა არ იცის. ღმერთმა უკნას მაგე რო არ იყოს კონკურენცია. მან კონკურენცია რა 27 წელს ხალხი ესპორებიან ერთმანეთს კიდე იმაში. მოგედა რონალდო და ეს მესი
Amitom is gulshematkivrebi aha ero ro da mes imashi eger gmertva da qalda zevit uke chamoushit tsqirebi da miechvet ro akhali shemovardeba akhali mova da rogots pele da maradona tsvida dasvenebul situatsiashi ise amgesatselit da akhali mova maradona dasvenebul situatsiashi artsavida maradona gamtsaghebul situatsiashi tsaits mai gagdes soplio chempionatidan vas chaiden da is argentinis nakrebi maradona ro qopili qoto es jolo es nakteba ise mak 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 sheizneba ert mkhriv maradona magaliti iqo tamashi felburtshi kaige tavis tekhniki tavis mitsoli tavis qvelatvit magra როგორც კი შემოაგდო მეორე მხარე, რასაც ეხებოდა არასპორტული ცხოვრება, გაიგე, იქ გააჩენეს, რომ ახალგაზრდა თაობა მარე იყო. გაიგე და აქ ეგ ექსასტორი შეიძლება მეტი მისაღები იყო, იმიტომ რომ მარადონა და ყველა მაგალითს ღებულობდა. გაიგე, მარადონა თუ ეწევა, პლანს მეც მოწევს, ხო? იმიტომ რომ მე და გაიგე, ეს მარადონას სიბძნეს, ფეხბურთის სიბძნეს იტანდა რაღაც მომენტები და რაღაც ვარიანტი და მაგას რო აყვეს სამე მაგრამ ახლა ზოგადადაობა როგორც ხელით რო გაიტანა ბურთი ესე იგი მარადონამ ხელი შეუწყო ხო ყველანაირი ხო მაგრამ არასპორტულ ქცევას მოედაზე არა ნუ ეხა მომალე ასეთ რამეს არ იკარდა მომიშინე აი რაც მარადონა შემომიშინე შემიშინე აი მარადონამ შეხედე მარადონამ რაც ხელით გააკეთა იმას წლების მანძილზე გვიკეთებდნენ ჩვენ საჯები კი რა მნიშვნელობა ხელი ჭიარდებ თუ გადასულ ბურჩატული და ან კიდე საბჭოთა კავშირი რომელიც არ უყარდა არავის ხო მაგრამ ეს ესებოდა ინგლისის დაკრებთან ხელი მე ნო რას უყურებთ გაიგე ჯერერთი ეს ჯერერთი კონსულების ჰა საფასო ჯერერთი თვითონ იქ ცენტრალური დამცველი არ დამისული ყოფილიო ხელი დასე ითამაშა და მეიცოთ და გევერპიოთ და იქ ბევრი ახლა რო არის ხო ხედავ ეხა უკვე ჩერდება თამაში და 10 წუთიანი 5 წუთიანი გარჩევა ვიდეო დავიხროთ ფოლკლენდის კუნძულებს თქვენ გახდით მსოფლიო ჩემპიონი აი ეს იყო მეტი არაფერი ხო ნუ ახლა რა ვიცი შეიძლება ამის დაშვება შეიძლება ჩვენ მაგალითად ძალიან კაი სასწავლებელი პროცედურები მოგეცა ეხლა იქ ბათუმის დინამოს იქ რატო წააგო იქ თბილისის დინამოსში რა ხდება რა მომენტებით რითი წააგენ თუ გინდა ბოლო თამაში საბურთალო იქ ფლანგებზე რო ცოტა შეაჭერენ ძალიან კარგი თამაში მოდის საბურთალო ბათუმის დინამო ხო კი ახო და აი ძალიან საინტერესო იქ და რა ანალიზი საბურთალო ბათუმთან თამას რო არაგებს როგორც წესი ბიჭო ახლა წესი უფრო აღმავლობის გზაზე უნდა იყოს ვიდრე ბათუმი თუ აბა თუ გაჩვენებენ იმ კუთხურზე როგორ დადგებიან ხო მაგალითად ან კედელში როგორ დადგებიან ან ახალსაშა მეიტანებენ გათამაშებას ხათაშორის ახალი რაუნდში მოიტანონ ის რაც არის დანერგილი უკვე და მიღებული ოღონდ კარგად და მაღალ დონეზე ხო მაგრამ ახალი შემოტანა უცებელია ახლის შემოტანა ის იქნება რომ თქვა კუთხურიდან მოწოდებული ბურთი გაიტანონ დატრიალებული ბურთებს ბიჭო ლაბანოვსკი და დაფუნაშვილი და რამდენი წელია მოდის მაგრამ აი ხლა შეხედე ახალი ეს ამათვის იქნება და აი ეს შენ ცირო აი მაგალითად მეცინება მაგრამ აი დათუნაშვილი რო და ლაბანოვსკი რო ატრიალებდა რო წინა სტანგასთან იქ კაცი მდგარიყო ეს კი არისო მარტო წინა სტანგასთან ხო იყო ერთი და შენ ატრიალებ მე 19 მეტროში მოვდივარ და გიდგებოდი ასე პირდაპირ დაგიდგები და თან ვწუნაო გაიგე რომ მე ამაცილო რო წევიდეს ეს ბურთი დაკრიალდეს რომ მეკარე გამოსვლაზე ითამაშოს ისე კი არის ესე იგი ხო დაგე აქ ერთი კაცი კიდე უდგებოდა იმდენად აი ჩნელები დამხეცებული იყვნენ რომ როგორ კარგი როგორ წაგართვა აი ესე იგი ამა მიდი შენ და დაგიდგები მე მე რო დაგიდგები და ვქტუნაო ხო სწორია და არ გაძლევ ამის საშუალებას თუ გინდა იმის დროს ხო ახლა ბოლოს რო იყო კიდე კაცი რო წობოდა ქვევით რო ახტებოდი და რო მოგხდეს ხო ამას ყველაფერს თავიანთი სიახლეები რო შემოდის
ამას უნდა, მაგრამ მე მაგალითად მივესალმები და სწორი იქნება. ჯერ ერთი როდესაც გათამაშებები მიდის, 2-2-ზე მიდის იქ კაცი, გაიგედა გათამაშებაში 2-1 ყოველთვის არის და 2-2-ზე მიდის. ანდა წინ დაუდექი, კუთხურზე რა მოხდა, დაუდექი წინ და უხტი და მიეცი საშუალება შენ მეკარეს, რომ კი არ დატრიალდეს წინაშთან გასტა. რა და მეტი ის იყოს. რომ არეალი ხო დასატრიალებელი. აი ესეთი ნიუანსები, აიგე, რამდენიც გიდა იმდენია აუტის როლა. ხო ხედავ დღეს აუტს, რაც მე შორს როულობ უკვე იგივე კუთხური გამოგდის. მე ერთ ძველ მაჩს გავიხსენებ იგივე, როდესაც მაკედონიასთან გასვლაზე ხომ გახსოვთ ვიგებდით იმ თამას ჩრდილოეთ მაკედონიასთან წინა გათამაშება ერთალიგის. ჯობნიდით. არაფრის თავი გუნც არ ქონდა. შეგვიტია უბრალოდ, ჩამოაწოდა აუტიდან ბურთი პირდაპირ საჯარო მოედანში, იქ რაღაცა პატარა შეხლა შემოხლა და დაინიშნა 11 მეტრიანი, გაიტანეს მორჩა 1-1. გამტანები არ იყვნენ, მაგრამ გამოიყენეს ეს სიტუაცია, როდის დაიწყებს ქართული ფეხბურთი აი ამგვარი სიტუაციების გამოყენებას. ნაკრებმა უკვე დაიწყო. სტანდარტები უკვე სრულდება მაღალ დონეზე, იქ ძელსაც მოხდა ბურთი, კუთხურიდან ჩამოაწოდეს, ყველაფერი ნელ-ნელა მივხევით ამ დინებას ჩვენ უკვე. შემთხვევითი არ არის ხო, ესე იგი 12 გოლი გავიტანეთ ამ 4 თამაშში. რატო იცი შენ? აბა თუ დაუკვირდები რომ ბურთები როგორ მიდის უხრა ახლანდელი დარტყმების შორიდან. კი, ისტრებიტელივი ჯერაცეთი. უკვე ჩვენ ეჩვევა ვაიძულეთ რომ ავტოგოლი გაეტანა საკუთარ კარში. რაღაცები ხდება ისეთი, რაც უფრო ამ არასტანდარტულ, ანუ უფრო სწორედ რომ აი სტანდარტებთან არის დაკავშირებული. აჯი, მუშო, ამ და დათხმებზე მუშო, მე ძალიან გული მწყდება იმაზე, რომ სწორედ ჩვენ კლუბებში აი ასეთი მუშაობის გზაკვალი ვერ დავინახე უბრალოდ. ხო, ნუ მაგას აღარ ატუნალაპარ, არ ბიჭო, რა რიცი უკვე ნაკრებს ხო აგერ ადეკიდან ნახეთ, რომ საიდან მოვიდა ყარაცხელია ასეთი ტექნიკური ტანკი და განვითარებული. აი ეს მამამისი სტადიონი ტრენერად მუშაობდა აქით. გასაგებია, მაგრამ ფეგუტელებს ჭირდებათ ეს მოედანი ინდივიდუალურად. ლეხთან თამაში მინდა გავიხსენო, რომ რამდენი დაარტყეს იმათ, ან გოლი გაიტანეს, ან ძელს მოხდა, ან რაღაც ხიფათი იყო, მაგრამ პირველ რიგში მათ მწვრთნელმა დაინახა, რომ მოდი საშუალო დისტანციებიდან ურტყათ ამ გუნდს, ბევრი ვარჯიშეს როგორ ჩანს. როდესაც ეს ორმხრივი თამაში წავიდა 1-0-ის შემდეგ, ჩვენებს ჰქონდათ არაერთი შესაძლებლობა ზუსტად ასე საშუალო დისტანციიდან რომ დაერტყათ ბურთი მეტოქის კარს მიმართულებით. ან კარამდე ვერ აღწევდა ის ბურთი, ისე ურტყავდნენ. ან სადღაც მიფრინავდა ერთი, ასე აიღო მეკარემ. თუ იმას შეუძლია დარტყმა, შენ რატო არ შეგიძლია? და რატო არ შეგიძლია და შეხედაა და შენ ახლა შენ ახლა როდეკი დღეს ლოგინიდან ხო? ამიტომ თქვი გადაცემის დასაწყისში ჩვენ ახლა სანამ საუბრობ, ეს ბიჭები ახლა დღედაღამე ურტყავენ კარექს საშუალო დისტანციაზე. შენ ახლა შენ მოხდი აგერ ტელევიზორსა ლაპარაკობდი და მე წევიდოდი და სტადიონზე ურტყავ 2 საათი და გამომდის მერე კაი დარტყმებით და კაი ტექნიკაც. ამიტომ მაგრამ ამისთვის ჩვენ პერიოდში იყო თბილისის დინამოში ბაზა, ლანჩხუთში იყო ბაზა, ქუთაისში იყო ბაზა, იყო ახლა ბაზა, სოხუმში იყო ბაზა და აი თუ გინდა წადიდა ივარჯიშე. სანეევი იცი როგორ გახდა? მაგრამ ახლა არა აქვს ვარჯიშის საშუალება? ა სადაც ვისა ხო ვარჯიშობენ სტადიონზე. ნუ აქ იმას, მაგრამ რა არისი ის მოთხოვნები, რაც საბჭოთა კავშირის ჩემპიონატის ფეხბურთს ქონდა, ის არა აქ დღემდელი საქართველოს ფეხბურთში და ის ყოფნით გაიგე და გონიათ რომ ამის ზევით ყოფნით ბატონო, მე გეტყვით რა, ეროვნულ ჩემპიონატში ყოფნით, მე გეტყვით ეროვნულ ჩემპიონატში. ფეხბურთელები ხო თამაშობენ ნაკრების შემადგენლობაში? 6-7 კაცი ხო, ზუსტად ვერ დავითვლი, ხო თამაშობენ. თუ კი იქ დაჩოულები არიან უკვე იმ სტანდარტებს,
Acas cu Europul tân gătile bine tu prosus tu unde psihodebia. Ac rachteba. Rachteba, dar arăpeli, rachteba, istorul, a cadilat ca mumi, sota, un produs, a semgonia, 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 Isto atriale dari ci es unda isa dari esa au antuida ase ase shekvedra ixtunaves ixtunaves samutaos pekhmutele masa da imakos kites bu rogor sheleva a mevides erti mtsneli da chven ager khozivar da televizias kholo saubrob mevides da dagumtkichos chami pekhmutele yamas aketebs da tsamodi ganakhs razlieri amashi ver metqis kaige da titkmis khvela gundshi aketebs erti katsi amas Da, ისიც გასათვალისწინებელია. Da, იგი დაგიდგება კუთხურს ლატრიალებს შენ რომ 9 მეტროში დააგიხდება და არ მოგწევს საშუალებას, ან 2-2-ზე მივალთ და გავითამაშებ. Ეს ყოველ ვარჯიშში უნდა გაახსენო მაინც. ხო, ანტორ თამა. აი უბრალო იყო, ჩვენ მუშაობდით ჩემპიონატში ახლა შემოსული იყო ჯვარზე დატოება. Იმაში რო არის კალათბურთში დაგიტოვე ჯვარზე და წახვა. ჯვარის კეთებაზე. Კაიგე, ესე იგი, რას გიშობოდენ, იცი? Dreși apa, moita se gahuită, da, tito, huge, nemgen, ar gahuită, da, jvars. Dar omul unda se igu pehit, ima s-o gonia, e tactica, otriori, otri, sakarteloșia, igi rogul unda se igu pehit, romeli pehit, romeli mahit, unda șepte, rodi suna doutovo, a isme igona, iacuși nu da, iman, Jordaniam, ga e toara, otriori, otri, brazilist tactica, chiar mă igona. Esmis, ai, amaze, amaze. Ყველა ყოველ ვარჯიშე გვახსენებდნენ მაინც. Და როგორ იცი, როგორი ვით, აი ეს ვეღარ გაგაგებია რომ ჯვარზე მარცხენა ფეხით უნდა დაუტოვო და იგი მარჯვენა თილი უნდა წევიდეს. Კუთხურზე უნდა დახვი მოხვიდე და დაუდგე იქ წინ. Მიდი გასთან ახლა ერთი კიდე საზღარია კუთხურზე, ესე იგი კლუბები არის, ე? Eunebie, trenere, da de zonaș. Gebie zonași, da. Ca să chiar bidie, ahlus. Ahlus, im zonași. Am tu dat prieta mea gebita. Arada, ia ge, ce nu au problemă, ca zonași chiar, pirul în rixi, unde ahlus mi cuide. Ia e tipul în neba. Azgili, stui sa abrzola, i miste azi, zgila oba, mi dis rozog, gem, sagi, așuele, stă. Da, da, imi doa, mere, ce am odi, dam ce le vida, dam ce le vida, dam ce le vida, dam ce le vida. Tu da ultime poziție, zgamu candeba de gaitan, zgol. Oh, nu, ha, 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 Europa este așa, pe ori își este nuanțe de gamuțta, aici rasat, armi de așa da, uke profesionalism și ruarședis, dacă idei ca chiar imași, moparuta pe murci. Amitom eșla, gheopa, ex-șestoma da, e gati șestoma, saitul tarunda, Gamme ordez, da, magali tebi, sula se tim, ai nahed, ragori burti, ragori cago, batuma, kuthuri dan, ai atuari de kia, atuari de kia, mas, tito, sati, es, șestomebi, hola, bunci unda ganihilos, hola, crelma. Ai ghe, rai cu imastan, kai, batumși, kai rai cu șetevași, ragori, tamașovsic, bicevi, nakrebis halki, karga, torisan, begurteli, mihalda telegundi, imaš, batumta. Ai smagaliti, ai kai, așa. Davita șulma, nahera are idiga, eta, raudari și abdo, ha? Nazarul ma, iki da nahera pasiga, eta, e gunda, magra, stanga star world gata, iki gunda dam gari kavi, amas supera unda. Iki unda kame oreba, ihos. Da es kame oreba, roviki meba, aci da es iki deba, i strategia, rasa cat, rasa cat, rasa cat, rasa cat, Tora, mere, adgevi da, is, Tavis, șestomev, suitomarapelida, oilapers, abraleben, sakartonoși, federația.
Federația Bosnes, care e rău, e mult mai rău. Argoh mare bienda, argoatrăvânda, arimașo bienda, uite-o, mi-a trebrat lia cea vartă. Care e rău, cea vartă, cu curte rău, ca să stau dat gezda. Cădel și eu, rogolunda dat gezda, auti rogolunda, isorul ăsta, pressing rogolul, itamașo, personal care rogol, itamașo, zona rog, disunda, itamașo. Egi, Federația Izbalia, ai că Inglisis Federația s-a dat la un rol real ma Liverpool s-a bucurat să spun. Oh, Inglisis Federația, Madlova care era și unde ușa, aici sunt zândi de Madlova. Câtă pe burtă era că pe rolul ăla. Rafa burtă îi a ita mai jos. Erti, magali ti ახლა. Mere, erti. Dar cât să mă ugeben Inglisis. Erti cuți tris mere că gagvaxendeba ceva, ro, tu gata, să șoleba. Da, ga har businessmeni mă kide, câtă pe burtă, să cartoloși da. Deci s-a tot goniaros. X a dat aris genderul. Tana storoba da, acet că tendenția. Mă s-a tot ai ședințele ba ceamu ale bocindeți organizația unde vii picu. Am azerom. Caleb ba diacet ma ți acceptă nefta dita mașion pe. Mă magali ta. Mă momisune. Mă. Mă la mefta. Mă conda imagine. Kazahistan și ușoabdi. Da, ei ide checknes calta bunti. Gogoris bunti. Da, ta mașion de normal. Ce ai făcut multe lucruri speciale, că ai găsit gama eu pandi, ai găsit un rovar și șoate, dar va tăvașe, de eu când ce ai vrut să te când tăvașe, de eti șeheba. Da, ce ne vise, că ai găsit ce ai vrut să eti șeheba stau de, da, își gogoevi, da, îi spui, că ai găsit chiar tot mod de, da, eti vardișis, strategia și e găsit charte. Dar n-a fost gogoev, dar tăvașe, voi să da, vrei așteptă vise. Ai ara, îmi dau nume realitatea ara câte sunt mai bune. Și ei trebuie băgați. Ia câte sunt, cum ați fost, pe urmă să câte sunt. Adică curebi, adică curebi. Ai Marcelo, și ei după parte și o. Nu e clar. Îmi dau nume, te legătiți. Nu e clar, vreți. Ești la meci și am tăptat. Ați văzut? Pe burti, ai e. Pe burti, îmi dau nat, tulia. Imediat tulia ro, ai academicosul bistuine bine, xobușoho bine, scuada scuada darkși, ai gea da da gea. Im dargi dan, cuela sacerua pe murci, roi ceodă, ceodă na. Imediat tulia, imediat tulia datsva, imediat tulia tavdasva, imediat tulia individualism, imediat tulia aș colectivuri, da. Cuela zăr tulia aris mainz ai istamieri, istuțutieri, ai patara, gîn uigbloba de arpe, gîn caumbatze. Magrași ceod din arbe. Ara etan urgolsrom gagitane, xdeba holme. Chteba holme, ai uria, gunde, gunde ce marteba. Ce-mi tu nizaki, ara, vise marteba, iți-i uprometi, ai o cuitova rapeli, kenia se heli, vise marteba. Magensko e marteba. Ce-ți-i marteba, Manchester City sa-ți-i marteba. Ima da nu, mi tu romia să șopii, magen dan modis, beuri, ro. Amieri uih boloba, da tamtau. Uitom, ahali și-am meitana, vigața, ase marteba, burco. Andrus, Andrus, Artemski era... Ho, magram, ai ar, să ținutez, ai să calificații, uite, am zis, hele, bisucan, țahe, pas, s-a tot amusat, bi, conturos, varis regim, iar mușa opta. Da, dacă le bi albat, o bai, oro, ai am zis, hele, ai ar, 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 როგორ ჩნელმა არ უნდა დეიჯინო შენი ფეგურტელები დაცვაში და ეს გათამაშებები რომ მეკარე და ორი დამცველი რო საჯარიმოში კომბინაციებს იწყებენ ფეგურტოდმაციას აი იქ რა პლუსებს ეძებ გამაგები აი ჩნელო შენ რო შენ ფეგურტელებს შენ საჯარიმოში შენ რო უბნები აქ გათამაშეთ ეგენი შამევიდნენ და მერე და მე ხარ მინდა გვარ სხვა
Guarsa ar uitat cum a gramat, ertu, ma pehmut, ma ciuma, kuselitatski. Itamașa s-a jarimut. Itamașa s-a jarimut, siahlo, este dai carga izbuti. Kuselit mi a ciuda pas. Bicio, upreba, bitorome, me, ahla. Dai carga de nu hipati ce e igna. Nu, arga se va. Ahla, ce e igna, e coșe care e taro, magasi cadre. Ce da, mici la rozunghi, voi, Jordania da aici, la zgetul da aici, dați-o așa, da, patara, da, bicio mai e la mea, da, da, că burti șors, că e, mare mere da, că e da, bolos, că e, șors, o voce care și iară. Care mi-a schedat? Dați, ho, rote să se vadă. Cam o oală, goma roba. Are, rato, uite, rato, rato, hipat, șen care pta na hlos, rato, cli. Au ce moi gere, bă. Are, tu ginda, si ahli și mutana, și muitane, și te mași, și muitane, plangze, și muitane, ințaiți, și muitane, dacă vă dați mași, și te vii stragați, rață, mișam esma, ati finti și am uitat, am atu etma cațma, pe murci, mațina plangze. Da, și nu vor să ne numească americane, ischiararo, și în care avem combinație biacheto, da, helebita se urti artva. Și scrulia, da, e da, nici licenția unde am ieșit, îmi trainează, mi se pregătește licența mea să câte vreți, am istorici, cuturi da, câte lucruri gorga a câte os. Am văzut, eha, este tica musla, cum mi tot cam o gândisuro, au aha guli bentki vada, și dar am așa chiar are magram. Rogor am tăcut, ei mi tot am, ce vii arătă, aha lichcheba, aha lieta pe gurcheba da. Ეს თემა უკვე უნდა იყოს 100%-იანი გამდიდრებული ისე რომ ერთი შეცდომა არ უნდა დაუშვას ეროვნულ ჩემპიონატში იმას. კიდე დაიჯებით ბოლო თამაშებში, არ მინდა ახლა თქვა, ბოლო თამაშებში გუნდებმა ხულიგნობას დაიწყეს. გაიგე წაგებული თამაში ანიჩი არის და ოდნა პატარა ვინმე თუ მიეკარე მიდიან უკვე ხულიგნობაზე რომ მე თამაში თუ არ გამომივიდა მე თუ არ გამომივიდა რომ საჩუბარი იყო თურმე გაიგე ანდა მაიკის გაძრობა კიდე ხო ხო ო ამიტომ ეხლა ახალი ჩემპიონი ახლობდა ჩვენ ახალი ჩემპიონატი იწყება და ამ ახალ ჩემპიონატში მე მგონი tu gei tu alicine, da, e ce ne-a set, ia set, da, da, ce vrei? Adam scoate și azi aici, e bine, ce vrei, e mai și, e și, e da, am uitat, bravici, tu vinus, guli vatkine, zatavar, guli zgohar. Domnul îți hau el twist. Pa, bata, e rezolvare cu el la zăpiri, da, piri. Da, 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 ყურადღებისთვის ჩვენ ძვირფას მაყურებელს და მსმენელს გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.